ყველაზე მაგარი რჩევა, რაც თრეიდინგში შემიძლია მოგცე, არის ის, რომ როდესაც გრაფიკთან დაჯდები და საერთოდ ჩარტს შეხედავ, ეხლა ეს ოქრო იქნება, ნასდაქი იქნება, რავი, აქციები იქნება, რამე თუ რაც არ უნდა იყოს, ყველაზე მაგარი რჩევა არის ის, რომ დასვა შეკითხვა რატომ. თუნდაც მოისმინე ხო ვიდეო, ვიღაცის მენტორშიპს უყურე, ICT სტუდენტი გინდა გახდე, რაღაცა პატერნულ თრეიდინგს მიყვები თუ რას აკეთებ, დასვი შეკითხვა რატომ. და ეცადე რომ იმაზე პასუხი შენ თვითონვე იპოვნო. პირობითად შეხედე ხო ფასს, ხედავ რომ ეს ფასი დაეცა. დასვი ეგ კითხვა რატომ მოხდა? ეცადე გაანალიზო, ეცადე ბექთესტი გააკეთო და ეცადე მსგავსებები იპოვნო, იმიტომ რომ შენ როდესაც თრეიდს იღებ და შენ როდესაც პროფიტი გინდა რომ გააკეთო, პროფიტული თრეიდები და პროფიტული სიტუაციები ძალიან ჰგავს ერთმანეთს, იმიტომ რომ თრეიდინგი ალგორითმული საქმე არის. აქ მუშაობს პროგრამა და აქ მუშაობს გარკვეული ლოგიკა და შენ თუ ამ ლოგიკას მიაკვლევ და იპოვნი, მიხვდები იმას, რომ შენი პროფიტული თრეიდები ძალიან ჰგავს ერთმანეთს. და აი ამ პროცესში, როდესაც ჩაერთვები, მერე იწყებ იმბალანსების დანახვას. მერე იწყებ იმის დანახვას, რომ იმბალანსიდან რეაქცია შეიძლება მოხდეს. დაინახავ იმას, დაინახავ ამას და ძალიან ბევრი სხვა დეტალი, რომელზეც მომავალში ვისაუბრებ TikTok გვერდზე თუ YouTube-ზე, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ერთს გეტყვი პირდაპირ. დასვი შეკითხვა რატომ და ეს როგორც თრეიდინგს, ისე ცხოვრებასაც ეხება.